ხდება მოხდა. როგორც მე ვიცი, მე გამომიძახეს, არ ვიყავი სმენაში, გამომიძახეს ბოვეთ. რაღაც 9 ნოემბრის კეთო. ვიცემდი. და ყوار სამენი кайო. კამპეს ზუსტი რაოდენობა არ ვიცი, იმიტომ რომ მე ახლა გამომიძახეს, ახლა მოვედი და ვიცებნენ აქ ბიჭები, ისინი დაგეხავზე ყავ წავალი. სავარაუდოდ რამდენი იქნება. რაოდენობა მე არ ვიცი, ვერ გეტყვი რაოდენობა. ანავარ დააყენებენ ანგარის როგორც მე არ ვერავინ. იარაღები თქვენ. იარაღები ყოფილან კი, როგორც ამბობენ პისტოლეტებით იყვნენ ეს იარაღები. მასკები ხონდა თუ? ხო, მასკები ხონია.